წლების წინ ამავე უნივერსიტეტის ტურიზმის პროგრამის სტუდენტი, დღეს კი მოწვეული ლექტორი. მე ვარ თამარ მეტრეველი, ტურისტული კომპანია Sunfly Travel-ის დამფუძნებელი. დღეს წარმატებული კარიერისთვის მხოლოდ თეორიული ცოდნა აღარ არის საკმარისი. დამსაქმებლები ეძებენ ადამიანებს, რომლებსაც აქვთ პრაქტიკული უნარები და მზად არიან რეალურ სამუშაო გარემოში მუშაობისთვის. საქართველოს საერთაშორისო უნივერსიტეტის ჯიუს ტურიზმის პროგრამის ერთ-ერთი უპირატესობა სწორედ ეს არის. ჩვენ ვასწავლით ისეთ საგნებს, რომელიც პასუხობს თანამედროვე შრომის ბაზრის მოთხოვნებს. ერთ-ერთი ასეთი საგანია დაჯავშნის საერთაშორისო სისტემები. როგორც ლექტორი და ამავდროულად ტურიზმის სფეროში მოქმედი პრაქტიკოსი, ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტებმა მიიღონ არა მხოლოდ თეორიული, არამედ პრაქტიკული გამოცდილებაც. ტურიზმის სფეროში დასაქმებული თითქმის ყველა წამყვანი კომპანია მუშაობს საერთაშორისო დაჯავშნის პლატფორმებთან და სისტემებთან. ჩვენთან სტუდენტები ამ მიმართულებას სწავლობენ არა მხოლოდ თეორიულად, არამედ პრაქტიკულადაც. სწავლობენ როგორ ხდება ავიაბილეთების, სასტუმროების, ტურისტული პაკეტებისა და სხვადასხვა სერვისის დაჯავშნა თანამედროვე სისტემების გამოყენებით. ეს ნიშნავს, რომ ჩვენი კურსდამთავრებული უნივერსიტეტს ტოვებს არა მხოლოდ დიპლომით, არამედ იმ პრაქტიკული ცოდნით, რომელიც საშუალებას აძლევს თავისუფლად დაიწყოს საქმიანობა წამყვან ტურისტულ კომპანიებში, ტუროპერატორის პოზიციაზე და გახდეს კონკურენტუნარიანი სპეციალისტი შრომის ბაზარზე. შემოგვიერთდე ჯიუში და შექმნი შენი კარიერა.